ერთი თვის წინ ფაბრიციომ გადაწყვიტა სამუდამოდ დაეკეტა სასტუმრო ნეაპოლის ცენტრში, მიუხედავად იმისა, რომ იგი 10 წლის განმავლობაში იტალიასა და ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე მაღალშემოსავლიანი სასტუმრო იყო. მან და მისმა მეუღლემ სხვა გამოსავალი ვერ იპოვეს. Მას შემდეგ, რაც პანდემია დაიწყო და შეზღუდვები დაწესდა, მათ სასტუმროში ტურისტის საერთოდ არ ყოფილა. Თუმცა მათ შემდეგ ტრადიცია და კულტურა დაეხმარათ. Ჩვენ მოვიგონეთ გადადებული შვებულება, რომელიც საშუალებას გაძლევთ, რომ დღეიდან შემდეგი 2 წლის განმავლობაში დაჯავშნოთ ადგილი რომელიმე დღესასწაულისთვის ჩვენ სასტუმროში, თქვენთვის და თქვენი მეგობრებისთვის. სტუმარს წინასწარ თანხის მხოლოდ მცირე ნაწილის გადახდა მოუწევს. ხალხმა იცის, რომ ამ კოშმარის დასრულებისთანავე პირველი ადგილი, სადაც ისინი დასასვენებლად წავლენ, ნეაპოლი იქნება. ნეაპოლის მოსახლეობას ყავის ყიდვის ტრადიცია აქვს. ისინი ამით თავიანთ თანამოქალაქეებს ეხმარებიან. Ეს არის აგრეთ წოდებული სათადარიგო ყავა. ახლა ფაბრიციოს დაახლოებით იმავე საკეთებს, რომ მისი სასტუმრო ამფთულ პერიოდში გადარჩეს. გადადებული ყავის სმიდან გადადებულ შვებულებამდე. ეს არის ერთგვარი გზა, რომ ადამიანები ცხოვრების ჩვეულ რიტმს ნელ-ნელა დაუბრუნდნენ. ყოველ შემთხვევაში ამის შეგრძნება მაინც ჰქონდათ. მოსახლეობის უმეტესობა დიდი ხანია იზოლირებულია პანდემიის გამო. Მას შემდეგ, რაც ფაბრიციომ დახმარება ითხოვა საზოგადოების მხრიდან, მოულოდნელი რეაქცია მოყვა. 15 დღეში დაახლოებით 15,000 ევრო შეკროვდა. ყველაზე კარგი ის არის, რომ ჩვენ აღარ მოგვიწევს სასტუმროს კიდევ ერთხელ დახურვა. Ჩვენი ოცნება კვლავ სრულდება. Უფრო მეტიც, აღმოჩნდა, რომ ჩვენ კვლავ ერთად ვართ. მივიღეთ თანხა თითოეული ჩვენი მომხარებლისგან მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ბრაზილიიდან, ჰოლანდიიდან, ამერიკიდან, ავსტრალიიდან, პოლონეთიდან, შვეიცარიიდან თუ სხვა ქვეყნებიდან. მსოფლიოს ყველა წერტილიდან გვაგზავნინეს, რომ ხარს გვიჯერენ. ნეაპოლში ბოლო 1 წლის განმავლობაში 12,000-მდე სასტუმროს მოუწია დახურვა. ერთდროს აყვავებული ტურისტული ბიზნესი პანდემიის გამო თითქმის მთლიანად განადგურდა. მხოლოდ 2,000 მათგანი გადარჩა. ფაბრიციოს სასტუმროც ერთ-ერთი მათგანია, მისი გადარჩენა ადგილობრივი ტრადიციების დაცვითა და საერთაშორისო მეგობრების დახმარებით მოხერხდა.